საღამო მშვიდობის დადგა სამშაბათი დღე, რაც ნიშნავს? რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ვართ რუსთაველის ეთერში და ლოტო 642-ის მოთამაშეები მზად არიან ბილეთებით ხელში და ელოდებიან საკუთარ იღბალს. იღბალს იმისთვის, რომ მოიგონ ჯეკპოტი, რომელიც ასე ძალიან გვინდა რომ გავათამაშოთ ჩვენს და მოიგოთ თქვენ. ერთად გავაჟღეროთ 1,860,000 ლარი. წარმოიდგინეთ 2 მილიონს მიუკაკუნა ჯეკპოტი. მიუკაკუნა კიდე და მოდი რა გავათამაშოთ, სანამ ზუსტად 2 მილიონი გახდება. ჩვენც ეს გვინდა, თქვენც ეს გინდა, დარწმუნებული ვართ, ჩვენი სურვილები ემთხვევა შესაბამისად. კი, და მეორე საფუძვო კატეგორია აქვე შეგახსენებთ და შემდეგ უკვე გადავინაცვლებთ, რა თქმა უნდა, ჩვენს იღბლიან აი ამ ღილაკთან 38,000 ლარს შეადგენს. ის შესაბამისად ეს იმას ნიშნავს, რომ თუნდაც მეორე საფუძვო კატეგორია რომ გათამაშდა, საკმაოდ მსხვილი თანხა და ბევრ თქვენგანს აუცილებლად გაახარებს. მაგრამ მე და ზურას მაინც თვალი გვაქვს დადგმული ჯეკპოტზე, ამიტომ დაე გათამაშდეს ის. წამოდი ზურა. დაე გავათამაშოთ დღეს? გავათამაშოთ? მომეცი ხელი. გავათამაშოთ. პირდები? 3-2-1. აბა ვნახოთ, პირობას ვერ მოგცემთ აქვე, იმიტომ რომ ეს პირობა შეიძლება შემომერღვეს, მაგრამ თავარი ის არის მთელი სულით და გულით. სიტყვას შესრულება უნდაო, ნათქვამია და იქნებ შესრულება. ახლა კარგი რიცხვით დაიწყო. 12 შემოგვიგორდა და მან გახსნა სწორედ დღევანდელი თამაში 715 ტირაჟი და მეორე მომგებიანი ბურთიც წამოგვეწია საკმაოდ მაღალი რიცხვი შემოგთავაზა ლოტოტრონმა 41 ბატონო ყვითელი ფერის და ვნახოთ რა იქნება შემდეგი 4-იანი შემოგორდა ამასობაში და 3 მომგებიანი ბურთი გვაქვს ველოდებით მეოთხე მომგებიან ბურთსაც და აი ის ჩამოვარდა და 24 მოგორდა ჩვენამდე. 24 შესანიშნავი. აბა ის აკაი 25 მოგდით ხოლმე? არა. ეს არის 38 არის ყველაზე კარგი. 38 აი კარგია. შესანიშნავი და ველოდებით უკვე მე-6 მომგებიან ბურთს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჯეკპოტის გასათამაშებლად და 10 შემოგვიგორა ჩვენმა ლოტოტრონმა. 10 ბატონო და გვჭირდება ახლა ბონუს რიცხვი და უკვე დღევანდელი ციფრების კომბინაცია ფაქტობრივად გაიშლება თქვენს თვალწინ და ბონუს რიცხვი გახლავთ 2. მოდი გადავიმეოროთ, კი, უარს არ გეტყვი ნამდვილად. 12 41 4 24 38 10 ბატონო და 2 გახლავთ ბონუს რიცხვი და ვნახოთ რა იქნება შედეგებში უკვე როდესაც აქ გამოჩნდება შედეგები და ჩვენს გვეცოდინება სრულიად საქართველოს ეცოდინება მაგრამ იციან მე დარწმუნებული ვარ იმ ადამიანებმა უკვე რომელთაც ბილეთები ხელთ უფხრიათ თუ რა შედეგები ნახეს და ბილეთები ვახსენეთ ძალიან კარგად შესაბამისად რა გვჭირდება ბილეთებისთვის გვჭირდება აუცილებლად ის ადგილები ძალიან მცირე თანხა და მე თვითონ რომ გცემ ხო მცირე თანხა და ერთი ბილეთი მაინც გათამაშებიდან გათამაშებამდე კი ნამდვილად გვჭირდება ამისთვის თქვენ იცით რომ არსებობს რამდენიმე ასე ვთქვათ პლატფორმა. პირველი მოდი დავიწყოთ საქართველოს ეროვნული ლოტარიის საიტით www.loto.gr, რომელსაც თქვენ შეგიძლიათ ეწვიოთ და შეიძინოთ ბილეთები და შეავსოთ თქვენთვის ასურველი ციფრებით. ასევე შეგვიძლია მივბრძანდეთ საძურო. ასევე შეგვიძლია მივბრძანდეთ ყველოდით სავაჭრო მოლში, სადაც განთავსებულია ლოტო სერვის ცენტრები და თქვენ ძალიან კომფორტულად და თქვენი სურვილისამებრ შეავსებთ იმ ციფრთა კომბინაციას, რომელსაც შეარჩევთ და ასევე მთელი საქართველოს მასშტაბით მდებარეობს ლოტოს ჯიხურები, რომელიც თქვენ ძალიან კარგად იცით და ჩვენ წარმატება გვისურვებია. წარმატება უსურვებთ ჩვენ რამოდენიმე ადამიანს, რამოდენიმეს კი ყველას უსურვებთ, მაგრამ ჩვენი სიტყვა დღეს ვერ შევასრულეთ და სურვილები ვერ მანიფესტირდნენ, მაგრამ გათამაშდა მეოთხე საფრთხო კატეგორია 1796 ლარი, რომელიც 2 ადამიანმა გაიყო, ასე ვთქვათ, და მოგება ბილეთზე შეადგენს 898 ლარი. კი ბატონო, მე-5 მე-6 კატეგორიები ტრადიციულად გათამაშდა, 87 გამარჯვებული ვყავს სულ. არ გათამაშდა მე-3 კატეგორია, არც მეორე კატეგორია და რაც თავარი არ გათამაშდა ჯეკპოტი. და სხვათა შორის უნდა შეგახსენოთ, რომ მე-3 კატეგორია, აი ყველაზე მარტივად მოსაგები კატეგორია არის ხოლმე და უკვე 10,000 ლარს გასცდა ის ციფრი, რომელიც შეგიძლიათ თქვენ წაიღოთ და მოხსნათ და შემდეგი გათამაშებისთვის ძალიან მარტივად შეგიძლიათ ეს გააკეთოთ და ასე. არასკევს მე ეჭვი მაქვს, რომ მე-3 საფრთხო კატეგორიას აუცილებლად 10,000 ლარს დავემშვიდობებით და მეორე და ჯეკპოტიც ყველას გამოვკრათ მოკლედ ხელი. აბა თქვენი სიტყვები. და ყველა კატეგორია გავთამაშოთ შემდეგ. და ეს არ არის პრობლემა. ბედნიერ საღამოს გისურვებთ.